პარტია თავისუფალი საქართველოს თანათავმჯდომარე ადგილობრივ თვითმმართველობას თანხების არამიზნობრივ ხარჯვაში ადანაშაულებს. თემაზე გოგი წულაიამ დღეს ბრიფინგი მერიის წინ გამართა. მისივე თქმით, ადმინისტრაციული შენობების მშენებლობა რეკონსტრუქციისთვის ბიუჯეტიდან 1.600.000 ლარია გამოყოფილი. ინფოზე, როდესაც ავარიული მრავალსართულიანი სახლების ფასადების რეაბილიტაციისთვის მხოლოდ 11.000 ლარია გაწერილი. Მაგალითისთვის, წულაიამ გასულ წლებში საცხოვრებელი კორპუსებიდან ფასადების ჩამოშლის გამო მომხდარი რამდენიმე უბედური შემთხვევაც გაიხსენა. თავისუფალი საქართველოს თანათავმჯდომარე ქუთაისის თვითმმართველობას პრიორიტეტების გადახედვისკენ მოუწოდებს. ქუთაისის ბიუჯეტში შეიტანენ ცვლილებები და უკვე სახეზია აქ ჩანს თუ რა მიდგომები აქვს და რა ხედვები აქვს ჩვენ ხელისუფლებას. Აქ ვიწერია, რომ ადმინისტრაციული ორგანოების შენობების მშენებლობა რეკონსტრუქცია 1.600.000 ლარი. კომფორტში რო იცხოვრონ, ამისთვის ყოფენ 1.600.000 ლარს, როცა ადამიანებს ქალაქში შეა, როცა აუტიზმის სპექტრის დარღვევის მქონე ბავშვთა რეაბილიტაციისთვის გამოყოფილია ყველ 14.000 ლარი. აქ ჩანს უკვე კომფორტი უკეთესია მათთვის თუ ბავშვების ჯანმრთელობა. ორი ჩვილი ბავშვია გადარჩვილი ქუთაისში აგურის ჩამოვარდნით. ამის გამოსწორებისთვის აქვენ, როგორც გითხარით, 11.000 ლარი და თავის კაბინეტის მოწყობისა და კომფორტისა აქვს 1.600.000. ეს არის უზნეობის წვერვალი.